საღამომ მშვიდობისა დღის მთავარ ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. დღეს მნიშვნელოვანი ამბების შესახებ ანონსი ვნახოთ. Სახელმწიფო სუბსიდიის ჩათვლით 1 კილოგრამ რქაწითელში 60 საფერავში კი 75 თეთრს გადაიხდის. სახელმწიფო ჩაიბარებს იმ ყურძენს, რომელსაც მე ვენახე ვერყიდის სპორტში. ველაფერი ხდება. დაწუნებული მთავარი მწვრთნელი და ალაზანის ახალი სეზონი მიშა ფურცელაძის გარეშე. ავარჯიშებდა თუ არა ფეხბურთელებს არასერტიფიცირებული მწვრთნელი. Când ჭირდება გამოცდილი სპეციალისტი, შეიძლება მეტი არაფერი. Სერტიფიცირებული მწვრთნელი უნდა მოვიყვანოთ, რომელიც უფრო ცოტა მეტად იქნება გამოცდილი. უკიდურესად გაჭირვებული ოჯახი დახმარებას ითხოვს, რატომ შეუჩერეს გურჯანელ კვეზერელებს სოციალური დახმარება. Რითი ვირჩინო თავი რა გავაკეთო არ ვიცი. Რითი ვიყიდო ამ შეშა ან რამე რითი. Სოფლის დახმარების პროგრამა დასასრულს უახლოვდება. დაახლოებით 1-2 კვირაში დასრულდება მთლიანი სამუშაოები. Gurjanis raionshi 3 eklesias kulturoli memkvidreobis zegli statusi mienicha. Bas euqe vrtseldeba qalvet gatvalisinebuli samartsleberivi rejimi. Akhali sezoni tojinebis sakhmtsipo teatrshi dasi akhal spektaklebze mushaobs. Es ikneba aghdgeniti spektakli Batishuki da akhal spektakli Ochopindre Sismari. Etershia telekompaniya Gurjanis tavari sainformatsio gamosheba. Სახელმწიფო მზადარის 10 სექტემბრიდან შეისყიდოს ჭარბი ყურძენი დედოფლის წყაროსა და სიღნაღის რაიონებში, სადაც ღვინის კომპანიების მხრიდან ყურძნის გადამუშავებით დაინტერესება ნაკლებია. Სახელმწიფო სუბსიდიის ჩათვლით 1 კილოგრამ რქაწითელში 60 საფერავში კი 75 თეთრს გადაიხდის. დღევანდელი მონაცემებით რთველი საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 54 ღვინის კომპანია, თუმცა ხვალ ყურძენს 4. დედოფლის წყაროს, წნორის და გურჯაანის 2 ქარხანა ჩაიბარებს. მოქმედებს ცხელი ხაზიც 2-47-01-01, რომელზედაც ყველა დაინტერესებულ პირს რთველის მიმდინარეობასთან დაკავშირებით ამომწურავი ინფორმაციის მიღება შეუძლია. Სახელმწიფო ჩაიბარებს იმ ყურძენს, რომელსაც მე ვენახე ვერყიდის სხვა კერძო იმაზე მყიდველზე. Ანუ ჩაბარება მოხდება იმ შემთხვევაში, თუ თვითონ მე ვენახე გადაწყვეტს, რომ არა აქვს სხვა გზა და უჩვენია დროზე ჩაბაროს სახელმწიფო. Ეს იქნება ქარხნები დედოფლის წყაროში, დედოფლის წყაროს ქარხანა წნოლში და 2 ქარხანა გურჯაანში. თუმცა ამის შესახებ ზუსტი ინფორმაცია, ანუ ვინც ადამიანი ყურძენი უნდა წაიღოს, ექნება აქვს თითეული სოფელში, გამგებელი წარმომადგენლად თითეულ სოფელში. სახელმწიფო ჭარბ ყურძენს ჩაიბარებს, არის სუბსიდიის ჩათვლით 60 თეთრ ყურძენზე, ქაწითელზე და მწვანეზე და 75 საფერავზე. Დაწუნებული მთავარი მწვრთნელი და ალაზანის ახალი სეზონი მიშა ფურცელაძის გარეშე. გუნდი ახალი მწვრთნელის მოლოდინშია. ფურცელაძეზე კი ამბობენ, რომ ის არასერტიფიცირებული და ნაკლებად გამოცდილი იყო. მიიღო მწვრთნელის შეცვლის გადაწყვეტილება და ეთანხმებია თუ არა ამას ფეხბურთელებიც. ნინო სამნიშვილი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Დღეს გურჯაანის ალაზანმა საფეხბურთო სეზონი მთავარი მწვრთნელის მიშა ფურცელაძის გარეშე დაიწყო. მას გამოცდილება დაუწუნეს და ახალი სერტიფიცირებული მწვრთნელის ძებნა დაიწყეს. ალაზნის დირექტორის ინფორმაციით ეს გადაწყვეტილება თავად ფეხბურთელებმა მიიღეს. Gasuli sezonul ჩვენ წარმატებულად ჩავატარეთ და სულ ერთი ხუნდა დაგვაკლა გადავსულიყავით პირველ ლიგაში. Ამიტომ თვითონ გუნდის და ჩვენი გადაწყვეტილებით სერტიფიცირებული მწვრთნელი უნდა მოვიყვანოთ, რომელიც უფრო ცოტა მეტად იქნება გამოცდილი. ესე იგი, რადგან ერთი ქულა დააკლდა და ეს გახდა მთავარი მიზეზი. ეს უკვე სპორტია. სპორტში ყველაფერი ხდება ამჯერად. Მოწეული ფეხბურთელები უარყოფენ, რომ მწვრთნელის შეცვლის შესახებ გადაწყვეტილება მათ მიიღეს. Ამბობენ, რომ ამის შესახებ აზრიც კი არავის უკითხავს. მისი წასვლა კი ეწყინათ, რადგან გუნდში თავად ფურცელაძე მიიწვიათ. მიშა ფურცელაძე რო გუნდიდან წასულიყო, ჩემი გადაწყვეტილება არ იყო და აქ თბილისელები ვინც ვართ ჩამოსულები, არავის არ გქონია მაგის ის, რომ მიშა ფურცელაძე წასულიყო. ეგ გადაწყვიტეს. Რავი, ეტყობა უნდოდაც და გაუშვეს, არ ვიცი ჩვენ რა. ჩვენ ფეხბურთელს არ გვეხება ეს, ვის მოიყვანენ და ვის დატოვებენ რა. მე არ წვიტაო უფროსობის არც მოსვლას, არც წასვლას. როგორც მე არ დამინიშნია არავინ, ესე მე არ გამიშვი არავინ. არც მე მომითხოვე არავის გაშვება, არავის დარჩენა, ასე ვთქვა. ანუ მე მაქვს ჩემი საქმე, ყველას აქვს თავის საქმე, ხო და ახლა მე როგორც ვიცი, ფნელსაც იმასაც ყველას ნიშნავს, ვთქვა, ვინც აფინანსებს, ვისიც არის გუნდი, ხო ესეა, ხო ლოგიკურად. ფეხბურთელები არასდროს არ ერევიან ამ საკითხებში და არც არის საჭირო ფეხბურთელები ჩაგვრიან, რომ კი, რა თქმა უნდა, საწყენი ახლა მწვრთნელის წასვლა ყოველთვის საწყენი არის და არასდროს არ არის კარგი ფაქტი. ესე იგი, რაღაც
იყოთ გარკვეული მიზეზები. Საფეხბურთო გუნდ ალაზნის კაპიტანი ვანოს ხირტლაძეც არადასტურებს, რომ მიშა ფურცელაძის წასვლა მან მოითხოვა, თუმცა მიიჩნევს, რომ გუნდს გამოცდილი მწვრთნელი ესაჭიროება. Tot cum știi deva camostiri specialiști, și am meti arăpeni. Am meti să trimis așa lume, iar am acta arți. Am hnis camul bășiat mișa purțela de zei, om trutneli, mandam tkițaro, arau cu camostile ba. A, cragat să te camostile, am agram brot, am pe un moment ce știi deva gunț să tau și normalul, ahali, camostile, trutneli, da. Tavad mișa purțela de zei, am să kitse comentarii argageta. Ჯერჯერობით ალაზანი გამოცდილ და სერტიფიცირებულ მწვრთნელს ელოდება. გუნდს მორიგი მნიშვნელოვანი სუპერთასის თამაში ორ შაბათს, 14 სექტემბერს ლოკომოტივის სათადარიგო სტადიონზე ექნება. ცხინვალს დაუპირისპირდებიან, რომელიც უკვე პირველ ლიგაში იმყოფება. Უგიდურესად გაჭირვებული ოჯახი დახმარებას ითხოვს. სამეთვია გურჯაანელ კვეზერელებს სოციალური დახმარება შეუწყვიტეს, მიზეზი მათთვის ამ დრომდე უცნობია. Არადა იმდენად უჭირთ, რომ კვების ფულიც კი არ აქვთ. Გაჭირვებული ოჯახის შესახებ ვერაიაშვილი კი ამბობთ. Ისეთი გაჭირვებული ვარ, მოკლედ ტელევიზორის გაკეთების საშუალებაც არ მაქვს. Რა გავაკეთო, ანტენა ვერ მიყიდნია და ტელევიზორი ვერ გამიკეთებია. Ამაზე მეტი გაჭირვება თუ არ შეიძლება რომ არსებობდეს. Nino Kvezerel საყოფაცხოვრებო ტექნიკიდან ოჯახში მხოლოდ ეს დაზიანებული ტელევიზორი აქვს. Ამბობს, რომ მისთვის გაუგებარი მიზეზის გამო უკვე მესამე თვეა სოციალური დახმარება შეუწყდა. Გასარკვევად გურჯაანის სოციალურ სააგენტოს მიაკითხა, თუმცა მათ თბილისში გადაამისამართეს. Იქ წასასვლელი თანხა კი არ აქვს. Მასთან ერთად ბინაში 84 წლის მოხუცებული დედაც ცხოვრობს და მათი ყოველთვიური შემოსავალი 150 ლარიანი პენსია წამლებში და გამოსაკვებად არ ყოფნით. Aravin ar mamușaus, absolut, timitor, ochi, ahsaki, ianivar, uproahal gazrdeps, edzeben samușaut. Dahmareba, șemicuites, da, ai hedat, kventiton, ramd gomareoba, ak araperi aralis, isetirom, me, ojahidan, gavit, anoda, gavkido, riti virčino, tavira, gavak, etu arvici. Კვეზერელების ოჯახში რამდენიმე წელია წყალიც არ მოდის, მათ გაჭირვების გამო მოძველებული მილები ვერ შეცვალეს. Დაზიანებული არის ონკანები და მილები და საერთოდ ახალი წყალია საჭირო რომ გაკეთდეს, მაგრამ ჩვენ ამის საშუალება არ აქვს. Ზამთრის მოსვლა კი აშინებთ, რადგან გასათბობად შეშის ყიდვას ვერ შეძლებენ. 84 წლისა ვარ შვილო. 84 წლისა და წამლის ფული არ მაქვს, რომ წამალი ვიყიდო, წარამარა ცუდათა ვხდები. Აღარაფერი აღარ მაქვს, დანა ჩანგალიც კი გავიღე. Tepșebiți că țavi era puri spulat isvic mare. În zata maxime țamle biculo ferinerom, ești vașat, gata, scuite, sama bine, ești vașat, omule, ești atilisti, mai se va crea, mă uic la tabi. Cozarele bizgaci ruie baze mati mezoplebit sau broben. Uciș, chiar uzumut, uciș, șilu, uzumut. Aba vin, ara vin, ara, ești pensia, pensia, răspundă, răspundă, e o să dăm. Zanu, bedure, vine, zanu, uciș, sa, დახმარება მოუხსნეს და არც ყალი აქვს არაფერი, ძალიან გაჭირებულები ხალხი არიან. ეგეთ ოჯახებს თუ არ დაეხმარენ, სხვა ვის დაეხმარებიან რა. Ძალიან საწყალები არიან. Სოციალური სააგენტოს გურჯაანის ფილიალის ინფორმაციით საყოველთაო გადამოწმება მიმდინარეობს და სწორედ ამიტომ შეუჩერდა დახმარება კვეზრელების ოჯახს. მათი სოციალური აგენტი კვირის ბოლომდე მივა ოჯახში და მათ ხელახლა გადაამოწმებენ. Gurjanis municipalitetში სოფლის დახმარების პროგრამა დასასრულს უახლოვდება. Საბავშვო ბაღების, ამბულატორიის და სასმელი წყლის პრობლემები. Ეს ის საკითხებია, რომლებიც პროექტის ფარგლებში მოგვარდება. Წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის მილიონლარზე მეტია გამოყოფილი და 136 პროექტი ხორციელდება. აქედან 126 უკვე დასრულებულია. სოფლის მხარდაჭერის პროგრამა საქართველოში მე-7 წელია ხორციელდება. Სულ იყო 136 ობიექტი. 7 ობიექტია დარჩენილი, ისინიც უკვე დამთავრების ფაზაშია. Ну, кай темпит медис самушаваები და დაახლოებით ერთ ორკვირაში დასრულდება მთლიანი სამუშაოები. Ფინკაგ ბანკმა გურჯაანში მოღვაწეობის 15 წლის თავი აღნიშნა. სერვის ცენტრის წარმომადგენლებმა საიუბილეო თარიღი მომხმარებლებთან ერთად იზეიმეს. სპეციალურად მათთვის მოეწყო გათამაშებაც. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ბანკის საიუბილეო დღის დეტალები ეთერ თეთრაძის სიუჟეტში. Gurjaanში მოღვაწეობის 15 წლის თავი ფინკა ბანკმა საკუთარ მომხმარებლებთან ერთად აღნიშნა. ბანკის წარმომადგენლებმა სპეციალურად მათთვის გათამაშება მოაწყეს და შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამარჯვებულ მომხმარებელს ბანკში საჩუქრად შემნახველი ანაბარი გაუხსნეს. Is
დაბადების დღესთან დაკავშირებით პინკა ბანკმა მცირე სიურპრიზი შესთავაზა თავის მომხმარებლებს, კერძოდ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოვლენილ გამარჯვებულს. საჩუქრად პინკა ბანკმა საქართველომ გაუხსნა შემნახველი ანაბარი ჩვენს ორგანიზაციაში. Გამარჯვებული მარიამ მაკაძე ბანკის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხნის მომხმარებელია. Ამბობს, რომ დაბალი პროცენტისა და მომსახურების მაღალი ხარისხის გამო უკვე 15 წელია პინკა ბანკის მომსახურებით სარგებლობს. Pinka banke, tu sa gândi, rad dar se bulia, es banke. Masaket mi-e subovat pe Pinka banke. Pa banke și ochel van mara, aseti mum sa hureu, pa arco. Mindea didi mai vreo bagada uha, dar Pinka banke su, aseti prezidenti. Pinka Bank is საქართველოს ბაზარზე 17 წელია არსებობს. Ის მომხმარებლებს აგრო, ბიზნეს და მიკროსესხებს შეღავათიანი პირობებით სთავაზობს. საქართველოს ბაზარზე პინკა ბანკი 17 წლის განმავლობაში მოღვაწეობს. Ამ ხნის განმავლობაში მან უდიდესი როლი შეიტანა დაკრედიტების კულტურის ჩამოყალიბებაში. Ხოლო ამ მესიჯით, დღევანდელი მესიჯით, რაც ჩვენ მომხმარებელს გაუწიეთ, პინკა ბანკი უსვამს ხაზს დაზოგვის მნიშვნელობას და გარკვეულ სტიმულს სთავაზობს თავის კლიენტებს, რათა მათ დაიწყონ დაზოგვა უკეთესი მომავლისათვის. Pinka საქართველო არის Pinka International-ის წევრი organizația, holo titon Pinka aris saertashoriso safinanso holdingis tsevri organizacia. Dges bankis saiubileo ghonistiebas momkhmareblebtan ertat adgilobrivi titmartvelobis tsarmomadgenlebits daestrnen. Mati ganzghadebit aghnishnuli bankis arseboba Gurjanis munitsipalitetshi mnishnelovani da autsilebelia. Ძალიან მნიშვნელოვანი არის რეგიონის და რაიონისთვის, რომ იყონ ძლიერი საფინანსო ორგანიზაციები და შესაბამისად ხარისხიანად ემსახურებოდნენ ჩვენს მოქალაქეებს. ჩვენ ჩვენი მხრიდან მოვედით და მიულოცეთ დღევანდელ იუბილე პინკა ბანკს. Pinka Banki მსოფლიოს 23 ქვეყანაშია წარმოდგენილი და მცირე და საშუალო ბიზნესის მქონე 1.8 მილიონზე მეტ პირს მხარს უჭერს ბიზნესის განვითარებასა და ცხოვრების დონის გაუმჯობესებაში. Კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილებით ვაზის უბნის ნათლის მცემლის სახელობის გუმბათოვან ტაძარს, წმინდა გიორგის სახელობის სამ ეკლესიან ბაზილიკას და ჩალაუბნის ღვთისმშობლის სახელობის დარბაზულ ეკლესიას კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა. Გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობის ძეგლთა დაცვის სპეციალისტის თამაზ მარკოზაშვილის ინფორმაციით, სტატუსის მინიჭების შედეგად ეკლესიებზე სამართლებრივი რეჟიმი გავრცელდება, რომელიც ძეგლების უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. Ჩვენ გაზრახული გვაქვს, რომ აღნიშნული ძეგლების რეაბილიტაციის საკითხი დავაყენოთ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში შემოდგომაზე. Ძალზედ მნიშვნელოვანი იყო და ძალზედ სასიხარულო არის ის ფაქტი, რომ ჩვენი წერილობით მიმართვის საფუძველზე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ განიხილა ჩვენი წერილობით მიმართვა. Მას შემდეგ, რაც ამ ძეგლებს მიენიჭა უძრავი ძეგლის სტატუსი, მასზე უკვე ვრცელდება კანონით გათვალისწინებული სამართლებრივი რეჟიმი, რაც ითვალისწინებს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დამცავი ზონის დადგენას დაახლოებით 50 მეტრის ფარგლებში. Ახალი სეზონი გურჯაანის თოჯინების თეატრში. Თასი ორ ახალ სპექტაკლზე ბატის ჭუქსა და ოჩოპინტრეს სიზმარზე მუშაობს. Თეატრის კულტურის სამინისტრო 10,000 ლარი გამოუყო, სწორედ ამ თანხით შეიძენენ ახალი სპექტაკლებისთვის კოსტიუმებსა და თოჯინებს. მსახიობები ჯერჯერობით სამაგიდო რეპეტიციებს გადიან. ბატის ჭუქის პრემიერა 15-დან 25 სექტემბრამდე გაიმართება. სცენის დეკორაცია უკვე დასრულებულია. Სიახლე ის, რომ ბატის ჭუქში როლებს თოჯინების ნაცვლად მსახიობები შეასრულებენ. Ამჟამად დასი მუშაობს ორ ახალ სპექტაკლზე. Ეს იქნება აღდგენითი სპექტაკლი „ბატის ჭუკი“ და ახალი სპექტაკლი „ოჩოპინტრეს სიზმარი“. კულტურის სამინისტროს დაფინანსებული პროექტების ფარგლებში მოხდა ამ სპექტაკლების აღდგენა. ახალი სპექტაკლი იქნება, რომელზედაც მოწვეული რეჟისორი გვყავს. Ამჟამადაც მიდის სამუშაოები, სასცენო სამუშაოები თითქმის დასრულებულია და ვფიქრობ, რომ ვიმეტოვნებ, ბატის ჭუკის პრემიერა იქნება 20-დან 25 სექტემბრის ფარგლებში და შემდეგ ამას მოყვება ახალი სპექტაკლის პრემიერა. განსხვავებული იმით, რომ ეს საერთოდ თავიდან როცა დაიდგა ეს სპექტაკლი, იყო ყველა თოჯინები, მარტო გამოდიოდა მანანა ცოცხალ პლანზე და ეხლა ჩვენ აკვავს ყველა გამოდივართ ცოცხალ პლანზე, მელია ზღარბით და მხოლოდ და მხოლოდ თოჯინა იქნება ბატის ჭუკი. განვავცეთ უბრალოდ ეს პიესა,
დავამატეთ სიმღერები, უფრო მუსიკალური იქნება და ბავშვებთან მეტი კონტაქტი იქნება, ბავშვებს ვასწავლით სიმღერას, ვასწავლით ლექსს და მეტად სახალისო იქნება, ვფიქრობ. გამოშვებას რეგიონის გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. Საქართველომ დაამტკიცა, რომ ვართ სანდო სატრანზიტო ქვეყანა, საქართველოს ეკონომიკა ვითარდება, ჩვენ ვაშენებთ და ვაძლიერებთ დემოკრატიულ ინსტიტუტებს. უზრუნველყოფილია ბიზნესისა და მედიის თავისუფლება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დალიანის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გამართულ სესიაზე თანამედროვე აბრეშუმის გზა განაცხადა. საქართველოს მთავრობის მეთაურმა დღეს მონაწილეობა მიიღო დისკუსიაში, სადაც ახალი აბრეშუმის გზის კონცეფცია განიხილებოდა. Ჩინეთის ერთ-ერთმა უმსხვილესმა კომპანიამ შესაძლოა საქართველოში ახალი საგზაო მაგისტრალის პროექტი დაიწყოს, რომლის საინვესტიციო ღირებულება მილიარდ დოლარს აღემატება. ჩინეთში ვიზიტით ყოფი საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს კომპანიის ხელმძღვანელებს შეხვდა. აღინიშნა, რომ პროექტზე იმუშავებს მსოფლიო ათეულში მყოფი სამშენებლო კომპანია და ჩინეთის განვითარების ბანკი, რომელიც ჩინეთის ინფრასტრუქტურული მშენებლობების უდიდეს ნაწილს აფინანსებს. Შინაგან საქმეთა მინისტრი ისრაელის სახელმწიფო სელჩი შეხვდა გიორგი მღებრიშვილმა იუვალ ფუქს შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე რეფორმები და ინიციატივები გააცნო. ხარებმა საქართველოსა და ისრაელ შორის სამართალდაცვის სფეროში არსებული თანამშრომლობისა და მისი გაღრმავების შესაძლებლობების შესახებ ისაუბრეს. ასევე განიხილეს დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის სფეროში ისრაელის მხარესთან თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების საფუძველზე შექმნილი ურთიერთთანამშრომლობის პროგრამა. Smenis Dargovis mkhone pirta khelshetsqobistvis proekti iqeba tsnobilia rom 2013 tsilidan sakartvelos ganatlebis saministrom inkluziuri ganatlebis danergvis protsesshi ert-erti mnishnelovan prioritetat Smenis Dargovis mkhone mostavlta da studenta ganatlebis kharisxis gaumjobeseba gansazghra am protsesshi qolaze mnishnelovani mshobelta chartuloba amastan dakavshirebit sakartvelos estumra Norvegiis ganatlebisa da kulevis saministrodan delegatsia isini smena dakveitebulta mshobleptan samushao shekhvedrebs martaven უკვე იწყება პროგრამა მომზადებულია და სექტემბრიდან სასწავლო პროცესის დაწყებასთან ერთად ეს პროგრამაც ამოქმედდება. ამიტომ მინდა მოუწოდო ყველა მშობელს დაინტერესებულ პირს, რომ აქტიურად ჩაერთოს და მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია, იმიტომ რომ რაც კეთდება არის მხოლოდ ხელშემწყობი და კარგი ჩვენი აღსაზრდელებისთვის, მათი შვილებისთვის, იმისათვის, რომ მათ მიიღონ ხარისხიანი განათლება. ჩვენი აქ ყოფნის მიზანია სმენა დარღვევის მქონე ბავშვების მშობლებთან ვისაუბროთ, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ჟესტურიენის განვითარებას მათი შვილებისთვის, რათა მათ შეძლონ სრულფასოვანი კომუნიკაცია თანატოლებთან, მასწავლებლებთან და თავად მშობლებთან. სწორედ ეს არის ჩვენი ძირითადი მიზანი, რომ ამ ადამიანებს გავუზიაროთ საერთაშორისო გამოცდილება, რაც არსებობს ნორვეგიაში აღნიშნული მიმართულებით. მართლა უმნიშვნელოვანესი არის ჟესტური ენის შესწავლა ყველა მშობლისთვის, ვისაც ყავს შვილი, რათა მეტი მისცეს თავის შვილს დაეხმაროს განათლებაში, განვითარებაში და მომავლის დაგეგმვაში. თემური პურის ყიდვისას შეფოთვაზე ყურადღებას იშვიათად ამახვილებს. მას არც იმ პურის შემადგენლობის შესახებ აქვს ინფორმაცია, რომელიც ახლახან იყიდა. თუმცა ჩვენთან საუბარში იხსენებს რამდენიმე შემთხვევას, როდესაც შეფუთულ პურში ობი აღმოაჩინა. ეს პრობლემებს ხშირად წავწყომილ ვარ. კერძოდ აი იყო ხოლმე მომენტები, რომ შეფუთული პური მიყიდია და დაობებული იყო შიგნით, ან უხარისხო იყო. იყო შემთხვევა ინტერესის გულისთვის ამიწონია ხოლმე და აი რაცა წერია მაგალითად შეფუთულ წონა, ხო, იმდენი არ არის ხოლმე. თემურის მსგავსად პურის ხარისხით უკმაყოფილო მოქალაქეების რაოდენობა არც თუ ისე მცირეა. სოციალური ქსელების საშუალებით არაერთხელ გავრცელებულა ფოტო თუ ვიდეო მასალა, სადაც პურში აღმოჩენილი უცხო სხეულებია ასახული. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით მთავრობამ მცირე ხნის წინ ფქვილის ხარისხის რეგლამენტი შეიმუშავა, რომლის თანახმადაც 1 იანვრიდან პურის შეფოთვა და ეტიკეტირება სავალდებულო ხდება. მიუხედავად იმისა, რომ მაღაზიებში ძირითადად შეფუთული პური იყიდება, სპეციალისტები ამბობენ, რომ ხშირია პურის უხარისხოდ ან ნაჩქარებად დაფასოვების შემთხვევებიც. მალხას დოლიძე ამბობს, რომ პურის არასწორი შეფუთვა პროდუქტში კარტოფილის ჩხირებისა და სხვა დაავადებების გაჩენის მიზეზი ხდება. ზოგჯერ წარმოებაში, როდესაც ეჩქარებათ, რომ პური გაუშვან ქსელში, ცოტა ესე იგი არ დააცდიან, მან პურმა უნდა განიცადოს სრული გაცივება, რომ ესე იგი როდესაც პურის ტემპერატურა, თბილი პურის ტემპერატურა მანამ არ მიაღწევს ოთახის ტემპერატურას, მანამდე მისი შეფუთვა არ შეიძლება რომ დაიწყოთ. გამიგეთ?
luna gaustordes temperatura ertmanets rom esegi დაახლოებით ეს არის ნორმალური ტემპერატურა სადღაც 18 გრადუსი მაგრამ ხო არის 22 გრადუსზე შეფუთა 23 გრადუსზე შეფუთა ის უკვე სითბო უკვე პოლიეთილენში თუ პოლიპროპილენში შიგნით ჩატრიალდა და მან ხელი შეუწყო კარტოფილის ცხვირის გაღვივებას თება პურის შეფუთვა აუცილებელია არ არის ეხლა განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში შეფუთვაზე არის რეკომენდირებული რომ თავი შეიკავონ იმიტომ რომ შეფუთვა შეიძლება ტენიან და ცხელი გარემო აჩენს კარტოფილის დაავადებას ამ ზაფხულშიც ძალიან ცხელი ზაფხული იყო და საკმაოდ ბევრი იყო ასეთი საჩივრები რომ შეფუთული პური ძალიან მალე ობდება გარდა პურ პროდუქტების ნაჩქარები და უხარისხო შეფუთვის უარყოფითი შედეგებისა ექსპერტები სურთათის უნებლობის დარგში მომხმარებლის უფლებების დარღვევად პურის ეტიკეტის გარეშე გაყიდვასაც მიიჩნევენ და ხშირად აერავთ რაღაც დიეტური მოხმარებისთვის ვიძენთ პურს და აღმოჩნდება რომ ის უბრალოდ რაღაც საღებავები არის დამატებული და სულაც არ არის პირიქით მავნებელია და ჯანმრთელობისთვის და ჩვენ პირიქით ვცდილობთ რომ სასარგებლო შევიძინოთ და ესეც ძალიან ცუდია და ეს არის მომხმარებლის შეცდომაში შეყვანა დღეს ყველაზე მეტი საყვედური ყველაზე მეტი საშივრები მოდის ამასთან დაკავშირებით რომ ხა გემოთი და სუნით მაინც ვგზნობთ რომ ეს ის პური არ არის რაც უნდა იყოს და როგორ მივახციოთ იმას რომ ნორმალური პური ვჭამოთ ამაზე ელაპარაკია უკვე წლები და ძალიან კარგია თუ ეს გამოსწორდება პირველი ანუ რა თქმა უნდა დღეს ფაქტიურად ჩვენ ვტყუდებით ჩვენ არ ვიცით რა პურს ვჭამთ ლია თოდუას ეთახმება პურის მწარმოებელი კომპანიების ნაწილიც ერთ-ერთ ქარხანაში ამბობენ რომ მომხმარებლის ინფორმირებულობისა და ჰიგიენის ნორმების დასაცავად საკუთარი პროდუქციის ნაწილს უკვე 2010 წლიდან ფუთავენ და ეტიკეტს ასაკრავენ მომხმარებელი რა თქმა უნდა ეტიკეტირების საშუალებით იგებს თუ რას მიირთმევს ხორბლის, ქატოს, ჭვავის, ფქვილს სხვადასხვა მომხმარებელს აქვს პრობლემა შესაძლებელია ქონდეს პრობლემა რომელიმე ინგრედიენტთან დაკავშირებით და ირჩევდეს განსხვავებულს თქვათ უმარილოს, თქვათ დიაბეტულს და ასე შემდეგ პურის ბიზნესში დასაქმებული ადამიანები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ახალი რეგულაციიდან გამომდინარე პურ პროდუქტებზე ფასების გაზრდას არ გამორიცხავენ. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ შეფუთვა დამატებით მუშახელს, ხოლო ეტიკეტის დამზადება ცალკე ფინანსურ დანახარჯს მოითხოვს. შესაფუთი მასალა დღეს საქართველოში ზოგჯერ პურზე უფრო ძვირია და ეს გამოიწვევს ძალიან დიდ უსიამოვნებას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ესე იგი, არის მე ვიცი შესაფუთი მასალები პურისთვის, რომელიც 20 თეთრი და 25 თეთრი და უფრო მაღალი ფასიც არის და პური ადამიანის ყოველდღიურ რაციონში ნომერ პირველი პროდუქტია. ცნობისათვის თბილისის მოსახლეობა 24 საათის განმავლობაში დაახლოებით 304 ტონა პურს მოიხმარს, ხოლო საქართველოს მასშტაბით წელიწადში დაახლოებით 800,000 ტონა პური იყიდება. ჯერ უცნობია ეს მონაცემი ახალი რეგულაციების ამოქმედების შემდეგ შეიცვლება თუ არა. მამაკაცი კედელზე ობობასავით მიძრება. ზვიგენმა მეთევზეებს თევზით შეუჭამა და ბადეც. გამოშვებას კუცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. ევროკომისიამ ევროკავშირის ქვეყნებში 120,000-მდე ყოველი გადაანაწილა. ახალი სია ჟან-კლოდ იუნკერმა უკვე გამოაქვეყნა. ახალი ქვოთებით იტალიაში, საბერძნეთსა და უნგრეთში მყოფილ ტოლვილების 60% გერმანია, საფრანგეთი და ესპანეთი მიიღებს. ქვეყნებს კი, ვინც მიგრანტთა შეფარებაზე უარს იტყვის, შესაძლოა სანქციები დაუწესონ. უნგრეთის ტელეარხ NTV-ს ოპერატორი პეტრო ლასლო სკანდალური ინციდენტის შემდეგ ტელეკომპანიამ სამსახურიდან გაათავისუფლა. სერბეთის საზღვართან მიგრანტების ბანაკის გადაღების დროს ოპერატორმა პატარა გოგონას ფეხი კრა. შემდეგ კი ბავშვიან ლტოლვილ მამაკაცს, რომელიც პოლიციისაგან გაქცევას ცდილობდა, ფეხი წამოუდო. უნგრეთის ტელეარხი NTV მემარჯვენე ორიენტაციით არის ცნობილი, თუმცა რეპორტიორის მსგავსი საქციელი რედაქციაში მიუღებლად მიიჩნიეს და პეტრო ლასლო სამსახურიდან გაათავისუფლეს. ხანძარი ლასვეგასში British Airways-ის კუთვნილ ლაინერ ცეცხლი აფრენისას გაუჩნდა. ბორცი 159 მგზავრი და ეკიპაჟის 13 წევრი იმყოფებოდა. ინციდენტის შედეგად 10-მდე ადამიანი დაშავდა. ამ დროისთვის ხანძარი სრულად არის ლოკალიზებული. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრატივი მგავრცელა. მამაკაცი კედელზე ობობასავით მიძრება. ვიდეო, რომელსაც პალიტრატივი ავრცელებს, დაგარწმუნებთ,
რომ ადამიანი ობობა ფანტაზიის ნაყოფი არ ყოფილა და ის ნამდვილად არსებობს. Მამაკაცი კედელზე ყოველგვარი დაცვის გარეშე ობობასავით მიცოცავს. Lurjmas Vigenma Sakvebis Mopovebis Martiv Gzas Miagno. Man Metevzeebis Dacherili Atasobit Tevzi Badestan Ertad Gadaglaba. Sakartvelos Aberdznetstan Damartsqda Gamoshobashi Ki Aseve Nakhavt. Gobadzem Sakartvelos Pirveli Medali Moutana. Dabolos Dghis Sva Ambebi. Evropis Championate Sakartvelos Sakalatburto Nakrebma mesame matchi tsaago. Amjerat kartveli kalatburtelebis Aberdznetan 68-79 damartsqden. Shekhasenebs rom Sakartvelos Nakrebma pirveli ori matchi Hollandiastan da Sloveniastan datmo. Amis miukhedavat nakrebi Eurobasketis mervet finalshi gasulis shans jer kide vinarchuneben. Soplius Championate Idaobashi gobadzem Sakartvelos პირველი მედალი მოუტანა. Las Vegas-ში ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეთ ამ სოფლიოს ჩემპიონატში. ლაშა გობაძე 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში იჭიდავა სამწუხაროდ 8 სექტემბერს მოასპარეზე. Სხვა ქართველი სპორტსმენები პირველივე ეტაპზე დამარცხდნენ. Ახლა კი ვნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.